მე მგონი სიტუაცია არის დაახლოებით შემდეგნაირად. რაც გავიდა დრო, ტრამპმა რამდენიმეჯერმე გააკეთა ესეთი მუქარა, ყოველ მომისმინეთ, რომ თუ რაღაც 10 დღენოა და 50 დღენოა და პუტინი არ შეწყვეტ ომს, მე მივიღებ ზომებს. რამდენჯერმე ეს მან თქვა. როგორც ჩანს, მართლა როცა დაიწყო ზომების მიღება, მინდუეძე ტარიფების დაწესებით, შემდგომ პუტინის გაუშვდა ინიციატივა, რომ რამენაირად დრო გაეწელა. რომ ეს მართლა შეიძლება ზიანის მომტანი ყოფილიყო რუსეთისთვის. მიდის ტრამპთან ეგეთი იდეით, რომ მოდი მე გავალ რაღაცა ხარკივის ტერიტორიიდან სუმის ტერიტორიიდან, მაგრამ უკრაინა უნდა დატოვოს დონბასი და მაგის შანსով მე შევწყვეტ ომს. ხა პუტინს რეალურად ომის შეწყვეტა ალბათ არ სურს, მაგრამ ამას თავაზობს ტრამპს, რადგან ხვდება რომ უკრაინა იტყვის უარს. რომ უკრაინისთვის მიუღებელია ეს რომ ტერიტორია დატოვოს, უბრალოდ ესე თავისით რომ ბრძოლის გარეშე. სრულიად მიუღებელია და ამას ზელენსკის არავინ არ აპატიებს, გასაგებია. თუმცა პუტინის მხრიდან мотиваცია იყო რომ დრო გაეწელა. ახლა ტრამპის ტვინში ეს სხვანაირად იყო, იმიტომ რომ ტრამპს უნდა რომ ეს ომი დასრულდეს ძალიან მალე, იმიტომ რომ რაღაც სულს რომ ნობელის მშვიდობის პრემია მოიგოს და თავისი ინტერესები აქვს, ხო? ამიტომაც ტრამპმა რო ეს გაიგო თან ესეთი ფორმულირებით გაიგო რომ რაღაც ტერიტორიის გაცვლა გააჟღერა ის რაც გააჟღერა და მას ეს ძალიან მოეწონა. ნუ შემდგომ მქონდა ეს საუბარი ევროპელ ლიდერებთან და ზელენსკისთან, სადაც უთხრეს რომ არ გამოვა ესე მარტივად, გაგვიჭირდება და მაგის მერე უფრო რაღაცა შეასუსტა პოზიცია და თქვა რომ უკრაინის გარეშე მე ამას არ გადავწყვეტ. და რაც შეეხება ეკონომიკურ ზიანს, ეს არის მე მგონი ისე ყველაზე მნიშვნელოვანი, ტრამპი ცდილობს რომ ეს კოზირი შეინარჩუნოს ზეწოლის პუტინზე, მეძახის რომ მე მეორეულ სანქციებს გავათავსებ და თუ შენ არ დაამთავრებ დღეს ომს, მაგ შემთხვევაში სიტუაცია გაუარესდება და თავარი რაღაცა ბერკეტი ტრამპისთვის ამ წამს ინდუეთი არის. ანუ ორი სახელმწიფო არის რომ ვთქვათ, რომელიც ძალიან ბევრ ნავთობს ყიდულობს რუსეთისგან და მის ეკონომიკას ხალხს უსხობს, პირველზე არის ჩინეთი, რაც 60 მილიარდს ყიდულობენ და მეორეზეა ინდოეთი 50 მილიარდით. ჩინეთი საკმაოდ რთული არის ტრამპისთვის სანქციების კუთხით, იმიტომ რომ ისედაც აქვს სატარიფო ომი და მოლაპარაკებები და ჩინეთს აქვს მოქმედების ბერკეტები ამერიკაზე, მაგრამ მეორე მხრივ ინდოეთს არანაირი მოქმედების ბერკეტი ამერიკაზე არ აქვს. ამერიკა არ არის დამოკიდებული ინდოეთს. ამიტომაც არის რომ მათზე დაიწყო მან ზეწოლა და ამას რაფადვე რაღაცა შედეგები მოყვა. აი უფრო კაფიოდ ცოტასაც ჩავშლი. ჩვენ გვახსოვს რამდენიმე თვის წინ პუტინის მოთხოვნები ცეცხლის შეწყვეტაზე იყო, რომ 4-ვე ეს ობლასტი დაეთმო უკრაინას, რომელიც მას რაღაც ანექსირებულად გამოცხადებული აქვს. ახლა იგი იძახეს მხოლოდ რომ დონბასი დატოვონ. ანუ როგორც გამოჩნდა, ადრე რაც მოლაპარაკებების საკითხი არ იყო და მისთვის სავალდებულო იყო, არ ყოფილა ესე მარტივად, როგორც კი ცოტა ზემოქმედება დაიწყეს, პუტინმაც რაღაც ეტაპზე უკან დაიხია. მაგრამ ეს არის ოპტიმისტური ნაწილი, რომ რაღაც ზემოქმედების ბერკეტები ამერიკას ალბათ აქვს, როგორც ჩანს და შეიძლება რაღაცას მივაღწიოთ, მაგრამ ნუ უარყოფითი ის არის, რომ უბრალოდ დროის გაწევას ცდილობს აქ პუტინი და მე არ მგონია, რომ შედეგი დაიდოს დღეს მაგის გამო.